აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ ახალგაზრდობის სააგენტოსთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმის მიზანია მხარეებს შორის პარტნიორობის გაღრმავება, რაც ერთობლივი ახალგაზრდული ინიციატივების მხარდაჭერასა და საერთაშორისო აქტივობების ხელშეწყობას გულისხმობს. ამასთან მემორანდუმის უმთავრეს პრიორიტეტს აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული, აგრეთვე ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ახალგაზრდების გაძლიერება და მათი საგანმანათლებლო, შემეცნებითი თუ მოხალისეობრივ პროექტებში აქტიური ინტეგრაცია წარმოადგენს. მნიშვნელოვანია, რომ პირველი ერთობლივი აქტივობის ფარგლებში ახალგაზრდობის სააგენტო ხელს შეუწყობს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მომსახურების სააგენტოს პროექტს საერთაშორისო ბანაკი ათენში 2026-ის განხორციელებას. მემორანდუმი ახალგაზრდობის სააგენტოსთან ითვალისწინებს ჩვენს ერთობლივ საქმიანობას, ჩვენ დევნილი ახალგაზრდების დახმარების კუთხით, განსაკუთრებით ეს ეხება მეცნიერული, საგანმანათლებლო, სხვადასხვა საბანაკე პროგრამების განხორციელების კუთხით და ჩვენ გვჯერა, რომ ახალგაზრდობის სააგენტო ძალიან აქტიურად ხელს შეგვიწყობს და ჩვენ ერთობლივად განვახორციელებთ ძალიან საინტერესო პროექტებს, რომლებიც წაადგება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური და ტერიტორიული მთლიანობის განვითარების გზაზე ჩვენი ახალგაზრდების ხელშეწყობა დახმარებას.